ვაგრძელებ ულიშონა ჯეტია ხუთში და მოკლედ ვინც წინა ვიდეოს უყურეთ, გეცოდინებათ რომ ავიაკატასტროფაში მოვყევით და ეხლა არის დაახლოებით დილის 6 საათი და საწყალი სიჩი ჩემი. აუ აუ ეს ლამბოკი ამოვატრიალე და გავწიო, ამას ცეცხლი არ მოეკიდოს, მაგრამ პრინციპში ეს დაბრუნილია და მეღადავები სიჯის გარეშე ეს ეპიზოდები ბიჭო. აქვე მაინც იყო სადმეტო, სადმე ხო არ დავარდა ახლო ბიჭო, აი აქ და ესე დაიწვა დავიჯერო შიგნით რომ დაიხრუკა ბიჭო მთლიანად დედას ვიცა ვარ. არ ვიცი, მაგრამ ეს ვიდეო ავიყვანოთ 10,000 ლაიქზე, რომ გამოვიდეს მომდევნო ვიდეო და CG! თან თენდება უკვე ბიჭო ნელ-ნელა და იქნებ სადმე გამოჩნდეს თო. CG! მე გადმოხტომა მოვასწარი და მაგან მგონი ბიჭო ვერ მოვასწრო ვერაფერი. არა, აქ ჩამოვარდით, ესე ამოტრიალდა ეს თვითმფრინავი, მანქანა აქ ჩამოვარდა, მაგრამ ამას აქ ფუნქციები გასწორების და არა ბიჭო ახლოს, აუ ღადაო დედას ფიცავარ სიჯის გარეშე ეპიზოდები რანაირი უნდა იყოს თო. არც აქ არ არის, აი ბა ბუჩქებში სადმე მოვძებნოთ, იქნებ სადმე იყოს ბიჭო დავარდნილი და იქნებ როგორღაც გადარჩენა შევძლოტო. არა, არც აქეთ. არა, აქეთ რა უნდა, აქეთ პროსტა ცეცხლი მოიდო და ჩვენ არ გადაგვეკიდოს. არც აქეთ იმენა არსად არ არის რა. აქ თვითმფრინავთან ახლოს არ არის დავიჯერო. აქ თვითმფრინავთან ახლოს. ერთ წამ აქ რა. აქ რა არის თო? არა, იმენა აზრი არა აქვს რა, გამოიწვა შიგნით, ანუ ეხლა ერთ წამი. აქ რა არის? აუ ეს ბუჩქები რა, აუ ჯეტია ხუთში ეს ბიჭო აქ არის. ერთი წამი. აქ არის სიჯი ერთი წამი, აბა დავიხარო. აა ხო არ ღადაობ! გათიშეთ ბავშვებო, ბავშვებო გათიშეთ. აუ, აუ, ჩემი გათიშეთ, იმენა ბავშვებო არ უყუროთ ამას, ხო არ ღადაობ დროზე ერთ წამი მანქანაში ჩავსვა, იქნებ რამე გადარჩენის შანსი არის თო. სიჯი! სიჯი! ბიჭო, ხმა ისმის დედას ფიცავარ დროზე ერთ წამი მანქანაში ჩავსვო და ამით ეგრევე აეროპორტისკენ გავექანო. ხმა გავიგე ბიჭო, უეჭველზე უეჭველი. სიჯი, სიჯი, გესმის ჩემი ხმა? აუ ბიჭო, ცოცხალია მგონი. ეგ არის როგორღაც ჩავდე მანქანაში. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5-ში არის ჩვენი და ერთ წამი. ვახ შენი. უფასო სკინი ხო არ უნდა აქვე ვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მიმდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკვეზარქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მიმდებარე ლინკზე. აუ ღადაო ჩემი. წავედი ხარად შეიძლება მალე აეროპორტისკენ და ჩავიყვანო ქალაქში. აუ გეხვეწები, ოღონდ ეს დაღუპული არ იყოს და რამემ გადაარჩინოს, მაგრამ საცოდავს რა გადაარჩენს უკვე მე არ ვიცი, მაგრამ კაი, აეროპორტი კიდე კაი აქვე არის, დროზე შევედით. წავიდა, არ მაინტერესებს ახლა აქ ვინ დამხვდება და ვინ არა და ის გოგო ტო? აუ ბიჭო, იქნებ ხო ორ რამე ვერთფრენი მომცეს. გამარჯობა. გამარჯობა, თქვენ აქ რა გინდათ კი, მაგრამ რა მანქანით ხართ? ეს მანქანა ჩვენ კვანძზე არ არის? გეხვეწებით, რამე თვითმფრინავის გასაღები მომეცით, მათხოვეთ რა. უკაცრავად? გემოდარებით თვითმფრინავის გასაღებია მომეცით და აგიხსნი ყველაფერს. რა ხდება? აი ის ბიჭი თქვენ რომ მოეწონეთ. მე ვინმეს მოვეწონე? ჩემთან ერთად რო ბიჭი იყო, არ გახსოვთ? დიახ, დიახ. აი ავიაკატასტროფაში მოვყევით რა და ჩამოვარდა და ანუ სიკვდილს ებრძვის, ეხლა უბრალოდ შეხედეთ მანქანაში მიზის. ვაიმე, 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 ვაიმე. გეხვეწებით მომეცით თვითმფრინავის გასაღები. მხოლოდ ერთი პირობით. აუ გისმენთ, რა ხდება? რა გინდათ ამ კუნძულზე? არაფერი, უბრალოდ ჩამოვედით. უბრალოდ ჩამოხვედით მეორეჯერ, არა? გეხვეწებით, არ არის მაგის დრო, თითოეული წამი ეხლა მნიშვნელოვანი ამ ადამიანისთვის რა. კარგით, კარგით, ოღონდ ერთი პირობით. კაი იყოს მეორე პირობა. მამაშემს თუ ნახავთ არ უთხრათ რომ აქ ვიყავი. მამა თქვენს თუ ნახავთ არ. კაი, არ მაინტერესებს ეგ თემა, მომეცით რა გასაღები. უკან აყენე თვითმფრინავი, გავამართო გასაღები და წადი. ვახ, ჩემი ხო არ ღადაო. მადლობა რა. მადლობა თქვენც. მადლობა რისთვის? აუ, იწამომს. კაი, კაი, ერთ წამი ამასთან ეხლა საუბრის დრო არ გვაქვს. წავედი დროზე რაც შეიძლება, მალე მივიდე ეხლა და ალბათ ამ თვითმფრინავზე მეუბნებოდა და იმედი მაქვს დადის. რა მანქანას აქ დავტოვებ და არ მაინტერესებს ვინმე ნახავს თუ არა და დავაი სიჯი გადმოდი. ახ, იმენა დამწვარია ტიპი სულ. ჩემი დავაი დავსვათ შიგნით. ეგ არის. მართალია გვერდზე ვერ ვცნობ, ეხლა ამ თვითმფრინავში ადგილი არ არის, მაგრამ ჯანდაბა ჩემი ძმაკაცია, თო ეხლა ეგეთი ანუ რეალურად ეხლა ფილმებში ეგეთი რაღაც რო ვნახო ძალიან იმენა შემეზიზღება ეგ თემა, მაგრამ ეხლა ძმაკაცია და ყველაფერი უნდა დავივიწყოთ და წავიდა, ბიჭო რა გაგვიმართლა ეხლა ეს გოგოს რო შევხვდა აქ და გეხვეწები ბიჭო რა სიჯი გადარჩეს და არ მინდა ეხლა არაფერი, იმენა ყველაფერს თავს დავანებებ ვაფშე. ნახე საცოდავი თო. გადმოხდა ბიჭო უეჭველი და ის ღამე ვეღარ ვიპოვე და ეხლა რო გათენდა და რაღაც უეჭველი. იქ იყო, მაგრამ ხმას იღებდა წიღანტო. ანუ რაღაცის ნიშანია და შეიძლება გვაქვს დრო და მოკლედ ქალაქში როცა ჩავალთ, გავაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას, მანამდე კი დავალაიქოთ ვიდეო და გავსპამოთ კომენტარებში #CG უნდა გადარჩეს რა. და ხო, CG-ს მერჩზე და ჩემ მერჩზეც ამ შაბათ-კვირას, ანუ ხვალდაზე იქნება ძალიან მაგარი ფასდაკლება ყველაფერზე აბსოლუტურად და ვისაც მერჩი შეძენა გსურთ, დაუცადეთ ხვალინდელ და ზეგინდელ დღეს, ესე იგი შაბათ-კვირას და აუცილებლად შეიძინეთ, იმიტომ რომ ბოლო ფასდაკლება არის, ანუ სავარაუდოდ ორშაბათს უკვე მორჩება გაყიდვები და ჩვენი მერჩი დროებით აღარ იარსებებს, ამიტომ მოასწარეთ შეძენა. და ვისაც Black Mamba-ის მერჩი შეძენა გსურთ, აუცილებლად გადადეთ აღწერაში მდებარე პირველივე ლინკზე, სადაც დაინახავთ ესეთ ფანჯარას და აქ გვაქვს ჰუდები, მაისურები, მობილურის ქეისები, ჭიქები, რავი, ბარათზე დასაკრავები და პაზლები. მაგალითად, თუ გსურთ ახლა ჰუდი, აჭერთ ჰუდს, ირჩევთ რომელი მოდელი გსურთ, მაგალითად ბებო როგორაა CG-ს საპატივცემულოდ, Black Mamba Money ან Black Mamba. ნუ სამივე დიზაინი ჩემ აზრით განსაკუთრებული და კარგია. აქვე ირჩევთ ზომას, ირჩევთ ფერს, ირჩევთ რაოდენობას, კალათაში დამატებას და მიყვებით ინსტრუქციას. ანალოგიურად ხდება მაისურებზეც, მობილურის ქეისებზე, ჭიქებზეც და რავი ყველაფერზე რა. ამიტომ ვისაც შეძენა გსურთ, ორშაბათამდე მოასწარით და ლინკი აღწერაშია. და ესეც ესე კი გათენდა მანამდე სანამ ჩამოფრინდით აქ. CG-ს ხმა არ ამოუღია, არც გაუღვიძია მანქანაში, არც არაფერი, მაგრამ მას შოკი ექნება ბიჭო, მიღებული შეიძლება კომაშიც არის და თითოეული წამი მნიშვნელოვანია და დროზე რა ბიჭო, რა დროზე რა, რა ვერ ჩავედითო. ესე ვთქვი, პრინციპში პირდაპირ ქალაქში უნდა დავსვა, არ მაინტერესებს, წავედი. პირდაპირ ქალაქში CG-ისთვის ეხლა იმის დრო არ არის ნაღდად, რომ მანქანაში ჩავждეთ, თვითონ გადავიყვანოთ, აეროპორტში დავეშვათ და მერე წავიდეთ საავადმყოფოში, არა, პირდაპირ ვეშვებით საავადმყოფოსთან ქალაქში. ცოტა სიგიჟე კია და იმედი მაქვს მეორე ავიაკატასტროფა არ მოგვივა ეხლა, მაგრამ ნუ არა უშავს. თუ დაღუპვობა რომ ფრანკლინს დაიღუპოს თავის მაკასთან ერთად რა. ესეთ გადარჩენას რავი რა აზრი აქვს, დავაი წავედით ნელ-ნელა. საავადმყოფო როგორც მახსოვს, აი იქეთ მხარეს არის. ნახე ხა უბრალოდ რა დაშვება გავაკეთო. წამოვიდა, გავხსნათ შასი. მიდი რა, გეხვეწები ეხლა უბრალოდ გამიმართლოს და ჩემი პროფესიონალიზმით ეს თვითმფრინავი აქ საავადმყოფოსთან როგორღაც დავსვა. წავიდა. დავიწყეთ დაშვება, დავიწყეთ. მიდი. პირდაპირ საავადმყოფოს წინ, მიდი. ესეც სიგიჟე მგონი არ გამიკეთებია არასდროს. დავაი, წავიდა. ეგ არის, დავსვი ბიჭო, ხო არ ღადავ. დავსვი და პირდაპირ თვითმფრინავით შევალ ეხლა საავადმყოფოს ეზოში. მიდი, დავაი CG-ისთვის დროზე. წავიდა. აუ, ვეღარ შევდივარ. კაი, ჯანდაბას აქ დავტოვებ. წამო CG გადარჩები, ნუ ნერვიულობ. დავაი, მიდი დროზე. ნახე, აუ, არა, მე ვერ, აი ცვეთში ხო თამაშია, მაგრამ მე ვერ უყურებ ეგეთ რაღაცას რა. წავედი. არ შეიძლება იქ გაყენება, რა გააკეთეთ ესა? გადი ბიჭო, მომცივდი აქედან რა გავაკეთე კი არა. მოიცა, სად მიდიხარ? ვერ ხედავ, პაციენტი დამწვარია, ტო დროზე მინდა დახმარება. დალუქულია საავადმყოფო, უკან არიან ექიმები. სად უკან ტო? გარეთ. გარეთ? გარეთ არიან ექიმები, დროებით რაღაც ხდება საავადმყოფოში და გარეთ არიან. აუ ჩემი, საით აბა მითხარი? უკან გადი, უკან. აუ ამ მზეში ეს და აუ ბიჭო, რა ხდება აქ დედას ფიცავ არ აუ FBI არ შეგვამჩნიოს, წავედი აქეთ. რა ხდება ბიჭო ამ ტერიტორიაზე რა ჯანდაბა მოხდა? ექიმო. რა ხდება, რა არის ესა? დამწვარი არის ადამიანი რა. ვახ, დაწვინეთ. აჰა. ოხ, რა მოხდა? ავიაკატასტროფაში მოვყევით რა. დიდი ხანია ეს უკან მდგომარეობაშია? დაახლოებით 2 საათის წინ რაღაც კონტაქტი ქონდა ამას უნთქვის, მაგრამ აუ ბიჭო, ეს რა საზიზღრობაა, ვერ ვუყურებ დედას ფიცავარ. არა უშავს, შეიძლება კონტაქტზე გამოვიდეს, მაგრამ გადარჩენის შანსი დაახლოებით 1-2%-ია. ესა საკაცი მოიტანეთ. ვახ, ჩემი. და აქ უნდა უმკურნალოთ გარეთ? აა 15 წუთში გადავიყვანთ იქით საავადმყოფოში, 15 წუთში. და რა ხდება ესე გარეთ რატო ხართ კი მაგრამ? საავადმყოფოში რა რაღაცა ბომბი აღმოაჩინესო თუ რაღაცა ჩვენ პაციენტებთან ერთად გამოვედით გარეთ რა. მაინც და მაინც ჩვენ წინაზე ეხლა რა. აუ მე ამას ვერ უყურებ რა. ექიმო ვერ უყურებ დედას ვიცო არ შემილია ეს ყველაფერი და ნომერს დაგიტოვებ და დამირეკეთ რა. კი ბატონო, გადავიყვანთ 15 წუთში და ყველაფერს გააგებინებთ. გადარჩენის შანსები 2%-ია თუ 3 დაახლოებით. თქვენ კი ხვდებით ეხლა რა დონის დაზიანებაა აქ. შეხედეთ. არა, მე ვერ შევხედავ მართლა, ანუ მართლა ბავშვები მიყურებენ და ეხლა აქ ვერ გავჩერდები და ამას ვერ უყურებ და ამდენ ხანს ვცდილობდი ხო კადრები მაინც და მაინც იქით არ მიმეტრიალებინა, იმიტომ რომ მთლიანი სახლი და ყველაფერი აქ დამწვარი, ანუ შეიძლება ეხლა კარგად გამოჩნდა, მაგრამ ახლოს რომ მივაახლოვ არის, ნუ საყურებლად არ არის ყოველ შემთხვევაში სასიამოვნო რა. დატოვეთ ტერიტორია არ შეიძლება. კარგით, აუ ნეტა სიჯი გადარჩეს რა. კომენტარებში უეჭველი სპამები 10,000 ლაიქზე უნდა ავიყვანოთ ეს ვიდეო და რაც შეიძლება ბევრი საბსკრაიბები უნდა წამოვიდეს, რომ ხვალვე დაიდოს მომდევნო ვიდეო და გავიგოთ სიჯის ბედი და აუ იქიდან უნდა გავიდე მე თო, თორე ეს FBI-ის თანამშრომელი აქ არის და ამას რა არ დაუნახო საკუთარი თვითმფრინავით ჩამოვედი. ფუფ, ხადაობ. წავედი ამ თვითმფრინავს ეხლა როგორღაც აქედან ავაფრენ და მივიყვან იქ აეროპორტში რა და მერე გადავალ იქით კუნძულზე, იქიდან ის მანქანა წამოსაყვანია და რა ჯანდაბა გვინდოდა ბიჭო ეს ხამით რო წავედით მაინც და მაინც იქეთო. დავაი გამოვედით ესე ფრთხილად აქედან. წავიდა და ეხლა აქედან იმედი მაქვს ავფრინდები და მიდი რა, მიდი რა, მიდი რა, მიდი, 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 მიდი რა, მიდი, მიდი რა, მიდი, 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 ეგ არის, არა ბიჭო, მაგარი პილოტი ვარ ძალიან დედას ვიცო, მაგრამ იქ რატომ მომივიდა ეგეთი რაღაც არ ვიცი და გთხოვ ბიჭო რა, გეხვეწები, ეხა სიჯი გადარჩეს რა. მაგრამ ეს ვიდეო 20,000 ლაიქზე თუ ავა, შეიძლება გადარჩეს. უეჭველი გადარჩეს. ამიტომ ავაყვანოთ ეს ვიდეო 20,000 ლაიქზე, ნაღდად არ მინდა რომ სიჯის რამე მოუვიდეს და 20,000 ლაიქი გავწუროთ ამ ვიდეოს და მოვხსნათ ჩვენი სერიალების რეკორდი. სიჯის ხო, აა სიჯი ხო 20,000 ლაიქს როგორ არ იმსახურებს თო. კაი, აპა, აპა, აქ რა ხდება? აქ რა ხდება? ვაიმე, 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 ვაიმე! ვახ! რა მოხდა თო? რატო არ მოვიდა ამას არაფერი? რაღაც ნამეტანი უჩვენოდ გაიჭედა აქ. მეთქი აქ გავუძრობი თავიდან არ ჩანდა რომ ამ ხიდს რამე ქონდა და აფრინდი, აფრინდი, მიდი, აფრინდი. რო გითხარით მაინც გავფრინდები თქო დავე წამოვედი აქეთ ეს ხლა. ისევ იქ მივიდე და პრივატ ჯეტს გადავიყვან ეხლა კუნძულზე. ნელ-ნელა კუნძულზე გადავალ რა სიჯი უეჭველი გადარჩება ბიჭო მე მჯერა მაგის რა, უეჭველზე უეჭველი. და ე ის გოგო გამახსენდა ეხლა თო. მადლობა ისთვის მითხრა იმ გოგომ თუ რაღაც ეგეთი. არ ვიცი, მაგრამ აშკარად ნუ მამამისი მაგ გოგოს მაგრად არ ევასება და სიჯიზე აშკარად მაგანაც ინერვიულა, იმიტომ რომ ხადაობ, ეს თვითმფრინავი გამოგვატანა, ესე წარმოგიდგენ რენდომ ადამიანმა გამოგვატანა თვითმფრინავი. ესეც აქ Black Mambis, Black Mambidან ბიჭო მარტო მე დავრჩი დავიჯერო. ხადაობ რა, უცბად დაიშალა მთლიანი კამანდა, მაგრამ არა უშავს, ჩვენ გავძლიერდებით, ისე მოვიხოდებით. ეს რითი გადავიყვანო კიდე თო? არ ვიცი, მაგრამ ეხლა აი ამით უნდა წავიდე კუნძულზე. არა, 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 პრინციპში პრივატ ჯეტით უნდა წავიდე. თუ პრივატ ჯეტით მერე წავიდე საბოლოოდ. არა ხო, მამით ამ ვერტფრენით უნდა წავიდე. მამით ამ ვერტფრენით რატო უნდა წავიდე? იმით უნდა წავიდე. მეც მაგარი ვარ, აქ რა მინდა, გამოვშტერდი იმენა რა. ძალიან იმოქმედა ეხლა დედას ვიცო რომ მართლა ფსიქოლოგიურად ისეთი ადამიანის დანახვა რა, კინ თამაში იყოს, კინ რავი მულტფილმი იყოს, ფილმი იყოს, არ აქვს მნიშვნელობა რა. აი ეგეთი რაღაც რეალურ ცხოვრებაში ნუ წარმოუდგენელია ჩემთვის რა. წადი რა ძმაო, წადი რა, არა, კაი თვითმფრინავი კი არ ძმაო, მალე ჩამოგვიყვანა კუნძულიდან და პატივიც გვცა ეხლა ქალაქშიც დავსვით რა. ესეთი პატარა თვითმფრინავი გვინდა ესე პატარ-პატარა საქმეებისთვის. აუ სიჯი გამოკეტდი, მიდი და მოვხოდოთ რა ყველაფერი რა მალე რა. ან ბიჭო მენახა მანამდე რა. გუშინ რომ მენახა ღამით კიდე შეიძლებოდა რომ რაღაც გადარჩენის შანსები უფრო ყოფილიყო, იმიტომ რომ ცეცხლიდან გამოვათრევდი, მაგრამ ალბათ გადმოხდა თავი დაარტყა და მერე ის ცეცხლში რაღაც ან გაიგუდა ან რაღაც არ ვიცი რა მოკლედ. აი ეს ჩვენი კუნძული, დავიწყოთ ნელ-ნელა შასის გახსნა, მაგრამ ჯერ არა. კარგად მივუახლოვდეთ. დავაი, დაწერეთ კომენტარებში როგორ შეიძლება რომ სიჯი მოვიდეს გონს, არ ვიცი, მაგრამ დავაი წავიდა. ყოველ შემთხვევაში სიჯის გარეშე მე ჩვენი ეპიზოდები ვერ წარმომიდგენია და გამორიცხულია და დავაი, დავეშვით წავიდა, წავიდა ნელ-ნელა, წავიდა, წავიდა და ესე ჩვენი Lamborghini წინ და დავეშვით მშვიდობით ესეც. ვახ, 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 ესეც ესე. კაი. ვა, ლამბოს არავინ არ მიკარებია, როგორც ჩანს. აეროპორტს მაინც და მაინც დიდ ყურადღებას ალბათ არ აქცევენ, როცა თავიანთი ხალხი არ მოძრაობს, იმიტომ რომ რავი, ლამბო ამდენი ხანი აქ დგას და კითხვა არავის არ გაუჩნდა. და ესეც ესე ჩავჯდეთ. სიჯი, რა გაქვს ბიჭო ნანახი ცხოვრებაში და ეხლა სად ხარ და ნეტა სად არის ეხლა და იმედი მაქვს ჯერ კიდევ დედამიწაზე და ის გოგო აქ არ არის, არა. არა, არა, წავიდა როგორც ჩანს. აი დავაწექი აბა ერთი ეს კუნძული ცოტა დავათვალიერო რა, რაღაც ძალიან საეჭვო კუნძულია და სანამ სიჯი მოიხო, აი უეჭველი ვიცი კაცო რომ მოიხოდება მაგაში ორი აზრიც არ არსებობს და წავედი აქაურობას ერთი შევავლო თვალი, აქ ეს სექტანტები კიდე აქ არიან. იქით საგუშაგოები არის და საგუშაგოზე მამეტა აქ იმ დღეს ვიღაც გავასუხარეთ მახსოვს. აქეთ. არა ბიჭო, ეს გზა თუ არ გავიარეთ ეს საგუშაგოები, ესე იგი იქით ბოლოში ვერ გავალ და კუნძულს მთლიანად ვერ ვნახავთ, ხედავ? უეჭველი ეს გზა გვაქვს გასავლელი, მოკლედ არა. წავედი ჯობია რომ ეს მანქანა ეხლა მე სადმე დავმალო, აქ ჩვენთვის გარაჟები და რაღაცები უკვე შევარჩიო რა. მომდევნო ვიდეოში ჩავიდეთ სიჯისთვის ვნახოთ რა იქნება საჭირო სიჯის გადასარჩენად. ამიტომ ავიყვანოთ ეს ვიდეო 10,000 ლაიქზე, მაგრამ თუ გინდათ რომ სიჯი უეჭველი გადარჩეს 20,000 ლაიქზე და დაწერეთ კომენტარებში რა მოვიმოქმედოთ. და ხო, Black Mambis მერჩის შეძენა არ დაგავიწყდეთ, იმიტომ რომ ორ შაბათთან დიდი ალბათობით აღარ იქნება და მერე უკვე როდის გამოვაგინე ნაღდად აღარ ვიცი.